რამდენ სველოდებოდი ამ დღეს გადავდებდი ყველა საქმეს ესე მეგონა და ჯობია ეხლა სიმართლე რომ არ ჩანდეს არ დავიტოვებდი სათქმელს ჩემი ფიქრები რომ ახდეს ტიპი კრინჯობა საფქვევს და უნდა ტოპი რომ გახდეს არ ვიცი ჩემზე რა თქვეს საქმეს მეგონა და ჯობია ეხლა სიმართლე რომ არ ჩანდეს არ დავიტოვებდი სათქმელს ჩემი ფიქრები რომ ახდეს ტიპი კრინჯობა საფქვევს და უნდა ტოპი რომ გახდეს არ ვიცი ჩემზე რა თქვეს იცოდე რომ მითია ეს და რას აპირებენ დღეს რადგან უკვე ყელშია ეს და ველოდები გადაღების დღეს მარჯვენა ქუჩი თოვლიდევს თვალი გადავავლე ამ დროს ხვებს რა დარჩა და ჰავის უმიზნებს ბიჭო ჩემი არის ეს ბით იქნებ ცოტა მოეშვა ღრიძის რაც მოხევი ეგ არის მით იბაზრე გარკვევით არის მის გაგვრით არ მიყვარს ბაზარი ის კაპიტანი სიცი ვერ ფრიზ მინ გამოკაცვეს აქედან არ ვიცი თავი შენი ჩადე და ახლა შენ იცი შენ არც მასრა ხარ არც განგსტა არც თოვლი არც წვიმა თავს ხმა ერთით მექონდა რო თავდასხმა წერა ცოტა გამეწელა აზრები არიაბას თუ რამის პრეტენზია გაქვს არ უნდა გიჭირდეს დასმა ეს არ არის პეპლის ეფექტი რაც მოსდის მისთვის არის მეტი ბიჭო აი ეს არის პეტლი ადრეც ბევრი რამე მინდოდა და ვერ შენ ცოტა დაუფიქდი რა სიტყვი შენს რომ არ გაგიბრაზდეს ღმერთი ბიჭო შენ არაფერი არიცი შენ ტოპროაშიც არ ხარ არც ერთი ან საერთოდ აქ როგორ მოხდი მე აქ მოვედი ბავშვობიდან ჩემით შენ საერთოდ ვერაფერს ვერ ხდები ვერაფერს მაკლებ მამბულრებით მოვყან ესეთი განგსტერები განიშნებ მაინც არ ჩერდები მე ნუ გადამემტერები გადადი ნუ გამეღობები გერაბ გერაბ დაბ გერა ჩაგეს მის ბევრი პიროპასებს ვერავინ მესვრის ბამ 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 ბომბა აფეთქდა მან სადმე არ შემხვდე გზად შავ თეთრი ბატმან ვარ არ განებებ თავს იქნებ მის დგეს სხვა გზას იმედია გესმის ჩემი ყველაფერს მარცვლავდა ნაცვალს არ ვიცმევ ნაცვალს ახელს გირჩევ თოვლში ბილიკს მიუსდევ ზიანა მინც ვირჩევ მინებით გისმენ უსოფ თავს ვიქნებ სხვები ვით არ ვიქნებ ხელს მოიგო იქნებ გინდა და ცდილობ ეს ფიქრები გიტევს ეს ფიქრობს თავის სახელს მსოფლიოს მოსდებს ჯერ ისწავლე გარდიში უსმინე რამდენ სველოდებოდი ამ დღეს გადავდებდი ყველა საქმეს ესე მეგონა და ჯობია ეხლა სიმართლე რომ არ ჩანდეს არ დავიტოვებდი საქმელს ჩემი ფიქრები რომ ახდეს ტიპი კრინჯობა საფქვევს და უნდა ტოპი რომ გახდეს რომ არა გინდა შეცვლა მარა დრო არა შენი იყოს ფულის ტომარა აქ პატივის სემა თუ არა რა ყოცა ხვიდე ხომ არა ასნუ იცვლი წარა მარა ვინ გაზარდა ესეთი ხუმარა ბოლო დონის არამზად დესველოდებოდი ამ დღეს გადავდებდი ყველა საქმეს ესე მეგონა და ჯობია ეხლა სიმართლე რომ არ ჩანდეს არ დავიტოვებდი საქმელს ჩემი ფიქრები რომ ახდეს ტიპი კრინჯობა საფქვევს და უნდა ტოპი რომ გახდეს რაუნდი